მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ. Და თქვენს თვალწინ აი ესეთი რაღაცა მოვიფიქრე, ახალი ფორმატი უფრო თითქოს საინტერესო უნდა იყოს, მე ვფიქრობ. ლენორმანის არკანები განვალაგე და თითოეული არკანი, ნუ გარკვეულ სიტუაციაზე სემს პასუხს. Am titul arcanze, mit davdeb, canvalageb, schvadastis arcanibs. Da, ajamis mihet, ai magaitat, daugeheba, daugehebis tema, rapasuhiaux, aruraideris, dastas, anda, arieras, dandagaushirebit, samsahutandagaushirebit, ahal, ahal, chana piktandagaushirebit, energiebis garuavaras, dandagaushirebitarim, daugehebis tema, samgarustanat goma. Răs ამბობენ ხალხი თქვენზე, რაც ჭორაობენ, კონკრეტული პიროვნება, ვინც არის თქვენ ცხოვრებაში, ვისაც ფიქრობთ. Მოდით დავიწყოთ. Გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ და ვინც ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, რომ სხვა დროს არ გამოგჩეთ აი ესეთი ტარო საჯარო გაშლები. თქვენ თვალწინ ეს ჩეხავ ტაროს, თქვენს თვალწინ რომ არ ქონდეთ ეჭვი, რომ მე აქ რაღაცებს ვალაგებ იმისათვის, რომ თქვენ გული გაგიხაროთ. Აი ესეთნაირად კარგად აღჩეხოთ. Გამოიწერეთ ტაროს არხი, ჩემო კარგებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. დავიწყოთ, ხო? დავიწყოთ, გვეყოფა ეს აჩეხვა. Კარგად აირია. Ესე იგი. Pironeba, კონკრეტული pironeba. Wow, amagaria. Pironeba amovida, dasat ishive, ძალიან ისე სერიოზული ვარიანტია თქვენთვის, რომელიც მოიაზრება როგორც მეუღლე, მომავალში. Შესანიშნავი მამაკაცი, როგორც მეუღლე, როგორც თქვენი შვილების мама, მომავალში. Მომავალზე ვსაუბრობ, რა თქმა უნდა. Აბა ვნახოთ ერთი, რამდენად პერსპექტივა დაოჯახების, აი დაქორწინება, ჯვრის წერა და ასე შემდეგ. Ნახოთ აბა ამ პიროვნებაზე. Ნახოთ აბა. Სერიოზულად რამდენად მოიაზრება ეს სიტუაცია. Იქნება რაღაცა, აი დიდი სურვილია ამ ადამიანს, კი ბატონო, სურვილი. Დიდი სურვილი. Ოღონდ სანამ თქვენ ერთად იქნებით, რაღაცა საკითხები უნდა გაარკვიოთ. Თქვენ ორივეს გეკნებათ ამისი მოთხოვნილება, რომ რაღაცა გაარკვიოთ დიალოგის გზით, რომ ეხლავე მოწესრიგდეს ეს თემები. Ხო, შემდეგ ვნახოთ აბა ოჯახი, რამდენად არის პერსპექტივა ოჯახის შექმნა. Თუნდაც ამ პიროვნებაზე, ესე იგი პერიოდი არ დაგვისახელებია, ხო? Ну, рагат мимдинаре цели, анда эти ორი цели ვნახოთ. Аба ვნახოთ. Ай нахეთ пировნება, რომელიც გაგვირდებათ თქვენ. Унда შემოდგმა ფეხის აი ამ სიტუაციაში, მაგრამ რაღაც თავს იკავებს. Имисатვის რომ თავი არ შეიკავოს, რა უნდა გააკეთოთ? Амисатვის თქვენ მას უნდა გაუადვილოთ ნაბიჯის გადადგმა, ხო? Упро მეტი სიყვარული, упро მეტი მოთმინება, упро მეტი მიტევება. Გაულამაზეთ ცხოვრება პარტნიორს, რომ მან თავისუფლად გადაწყვიტოს თქვენთან დაოჯახება. Ხო, და შანსები უფრო გაიზრდება თქვენი დაოჯახების აი ამ პიროვნებაზე. Როგორც ბედი ისე ამოვიდა ეს პიროვნება. Შემდეგ ნახოთ აბა, აი ეს მაინტერესებს ერთი ენერგიების გარღვევა, ენერგიების გადიდება, უკაცრავად გადიდება კი არა და გადინება. Energiebis gadineba, rastan dakavshirebit aris es, finansebtan dakavshirebit, sheqvarebultan dakavshirebit, tu jamtelobasan dakavshirebit, vnakhot. Aba vnakhot erti es finansebia, tu ra ari. Tkveni dardi chans, mengoni emotsiebi, imitoro adamiani romelis tlianat emotsiebshi imqopeba, nakhet. Gamouvali situatsia. Გამოუვალი სიტუაცია, აბა ვნახოთ, რასთან დაკავშირებით არის ეს გამოუვალი სიტუაცია. გამოუვალი სიტუაცია რასთან დაკავშირებით არის? ფინანსებთან დაკავშირებით. Შეიძლება ფინანსები იყოს, შეიძლება ეს ეხებოდეს აი ამ ურთიერთობასაც. ეს ურთიერთობა
გაიწელა თითქოს რაღაცა დროში, თქვენ გეჩქარებათ, რომ გინდათ ამ პიროვნებაზე სერიოზულად დაოჯახება, მაგრამ რაღაც თითქოს დროშია გაწელილი. Და ეს უკვე თქვენს ნერვებზე მოქმედებს, იმიტომ რომ კითხვის ინშნები გიჩნდებათ. Რას ფიქრობს ეს ადამიანი თქვენზე? Როგორ არის თქვენს მიმართ განწყობილი? Კარგით, შევეკითხოთ მოდით. Როგორ არის ეს ადამიანი თქვენს მიმართ განწყობილი? Ну, აკი ჩანს, რომ რაღაცა ესეთი ძალიან ისეთი მუხტი აქვს, ლტოლვა აქვს თქვენს მიმართ, ხო? Აი, აქ ჩანს ესეთი მოაგელებს ცხენს, რაშს უფრო სწორად მოაგელებს ცეცხლის ნიშანი, კვერთხები. Ნახოთ. Როგორ არის განწყობილი ეს პიროვნება თქვენს მიმართ? Როგორ არის განწყობილი? Იცით რა არის, ნახეთ, ჩანს, რომ გადასარევად არის განწყობილი ეს პიროვნება. Კი, მონდომებულია. მონდომებულია დაოჯახების მიმართ. Ამ აი ეს დაოჯახების თემა მისთვის მისაღებია თქვენთან მიმართებაში. Მაგრამ საქმე საქმეზე რომ მიდგება, მაინც თითქოს რაღაცას ვერ ბედავს. Აი, როცა ვერ ბედავს, ხო? Აი, აქ უკვე თქვენ უნდა იაქტიუროთ, ხო? Აი ესე. Მოდით სამყაროს დახმარება. Ара, самқарос дахмаребазе болос შევეკითხოთ. Ай ეს ოქროს გასაღებია, ბავ ნახოთ, როგორ გამოიყენებთ რაღაცა საშუალებას, რაღაცა ბერკეტი გაქვთ თქვენ, რაღაც არ ვიცი, დიპლომატია ჭკუა, გონება თუ რა საშუალება ეს, რომელიც უნდა გამოიყენოთ, ბავ ნახოთ, როგორ გამოიყენებთ ამ შანსს, შესანიშნავია. А, თქვენ ეს შანსი გაქვთ საშუალება რომ გამოიყენოთ და ძალიან კარგად სხვათა შორის დიდი ბედნიერება ჩანს სამყაროდან. სამყაროდან მოდის ძალიან დიდი დახმარების ხელი. Სავარაუდოდ უფრო ფინანსური მხარე. Უფრო ფინანსური მხარეა ეს, ნახეთ. Კარგით, ნახოთ, აბა გადავიდეთ ერთი სამსახურზე. სამსახურს როგორ ხედავს? სამსახურთან დაკავშირებით თითქოს უფრო მეტი გინდათ. მეტი სურვილი გაქვთ. Კი ბატონო, არ გაკმაყოფილებთ ეს შემოსავალი და აი ამ დროს იხსნება აი ეს კარი, შემოსავლის თემა და ნახეთ რამხელა ბონუსი მოდის, რამხელა საჩუქარი და რამხელა მადლი მოდის სამყაროდან, აი ამის გაგრძელება. ნახოთ აბა თქვენი ბარაკა, ხვავი, შემოსავალი, ფინანსური კეთილდღეობა. Რა ვუყოთ ამას ჩვენ რომ იყო აი ასეთი პიროვნება თქვენ ცხოვრებაში ან რაღაცა სიტუაცია, რომელმაც წაიღო თქვენგან რაღაცა თანხა. Შეიძლება ეს ვალი აიღო თქვენგან რაღაცა თანხა და აღარ გიბრუნებთ. რაღაც აი ესეთია, თითქოს რაღაცა დანაკარგი ჩანს. დანაკარგი ჩანს შემოკარგება, მაგრამ ყველა ვარიანტში ხო გეუნებით, ამ დანაკარგთან დაკავშირებით ჩანს აი ეს თქვენი სევდა, მაგრამ თქვენ აი გამოდიხართ ამ სიტუაციიდან ძალიან კარგად, უფრო კარგად გამოდიხართ ვიდრე ადრე იყავით. მინდა გითხრათ. ხო, იმიტომ რომ ტულსთან ერთად ხართ და თან ნახეთ ოქროს გასაღებს იჭერთ ხელში. სამყარო შეწევნა ამ სიტუაციაში. სამყარო შეწევნა. სამყარო თქვენ გეხმარებათ უპირველეს ყოვლისა პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით და ამოხვედით თქვენ აი ესე ესეთნაირად ორიანის თასები. ძალიან ძალიან კარგი. ნახეთ როგორი გაგრძელება აქვს ამ თემას, ამ საკითხს. ბედნიერება, რა თქმა უნდა, ბედნიერება მოიჩქარის თქვენთვის. ესე იგი, აქ მე შემიძლია რამდენიმე ესეთი ძალიან წარმატებული არკანი ამოვიღო, იმიტომ რომ კარტი მაძლევს ამის საშუალებას. ერთი ეს. ესეც, ну ეს იყოს, ეს თავისთავად იყოს აქ და აი ესენი და ესეც. ნახეთ, აი ეს მოდის, ეს პიროვნება მოდის, როგორც თქვენი მეორე ნახევარი. თქვენთვის პროგრამა შედგა ჩემოკარგებო, აი ესეთი. შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ ეს ინფორმაცია და დაიმუშაოს თქვენთან მიმართებაში. Ну, ამასაც ავიღებ კი ბატონო. Იყოს ესეც. Აი ეს. აი ესე გამოიყურება თქვენთვის ინფორმაცია. Ახლო მომავლის პროგნოზი, აი ესე გამოიყურება. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. თქვენთვის გაიშალა ორი დასტა. ერთი ლენორმანი, რომელიც გამოვიყენეთ როგორც სქემა. Momțeret tu mogeți unat aia se tiformatit taros gașla.
რომ გავითვალისწინო სხვა დროს და ასეთნაირად გავშლით ხოლმე. Უბრალოდ იცით რა არის, რითი არის კარგი? Უბრალოდ თვალნათლივია, გესმით? Აი, ამაზე ვსაუბრობ მაგალითად გასაღები, გამოსავალი. Აქ წარმატება, კარიერა, მზარდი, ფინანსური მდგომარეობა, აქ სამყაროს შეწევნა, აქაც კიდე ქორწილი ბედნიერება, აქ თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, აქ საზოგადოება. Უიმე, საზოგადოება დამავიწყდა. საზოგადოება რას ლაპარაკობს აბა თქვენზე? Ვნახოთ ერთი საზოგადოება, ხალხი რა ჭორაობს თქვენზე, ვნახოთ ერთი. ხალხი რა ჭორაობს თქვენზე, ვნახოთ ერთი, რა დღეში არიან. Აბა ვნახოთ, რამდენად კარგად არიან განწყობილი თქვენს მიმართ. Მოკლედ მოდის დიდი. იცით რა არის, აქედან შემიძლია მხოლოდ ის თქვა, რომ საუბრობენ თქვენს ბედნიერებაზე. Აი, თქვენს მოსალოდნელ ბედნიერებაზე ხედავთ. თქვენს მოსალოდნელ ბედნიერებაზე საუბრობენ და მინდა გითხრათ, რომ კარგად არიან განწყობილი, იმიტომ რომ აქ ამოვიდოდა. აბა ვნახოთ ერთი. Როგორ არიან განწყობილი თქვენს მიმართ? Როგორ არიან განწყობილი თქვენს მიმართ? ცოტა მცირე შური, შეიძლება ცოტა ბოღმაც. Მაგრამ ბოღმა, აი, ცოტა მცირე, არ არიან დაბოღმილი. ეტყობა თქვენ ხართ კარგი პიროვნება, თქვენ ნაკლები, ცოტა მტერი კავთ, ცოტა მოშორნე ადამიანები კავთ. და აი ესეთი სიტუაცია, მოკლედ საუბრობენ თქვენს ბედნიერებაზე, თქვენს კეთილდღეობაზე და ცოტა შურია, ცირე, რაც უნიშნულოა თქვენთვის, არ არის საშიში ნამდვილად. ხო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. Თითოეულ თქვენ მოწონებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Დიდი მნიშვნელობა აქვს ტაროსთვის, თქვენთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგჩეთ, აი ასეთი საჯარო გაშლები, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, გახარებული, დამშვიდებული და შეიარაღებულიც. მიყვარს ხოლმე, როცა კარგი ინფორმაცია ამოდის, ვიცი რომ გიხარიათ, მეც მიხარია. აი ასეთნაირად შემოკარგებო, შეგახსენებთ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ, რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. უშუალოდ თქვენ დასვათ შეკითხვას ტაროსთან და მიიღებთ პასუხებს. აი ესე მუშაობს ტარო ჩვენთან მიმართებაში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში დამირეკეთ, მომწერეთ, დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო. მომავალ შეხვედრამდე.